მოგესალმებით, მშვიდობას გისურვებთ, წყალობას უფლისგან. დღეს ჩვენთან არის უნივერსიტეტის ქუჩაზე თბილისში მდებარე წმინდა მთავარანგელოზ მიქაელისა და ყოველთა ზეციურ ძალთა სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი მიქაელი ღუღუდიშვილი და ხა ჩვენ სულთმოფენობის დღესასწაულს უახლოვდებით და მე და მამა მიქაელმა გადავწყვიტეთ რომ აი ამ სულთმოფენობის დღესასწაულის კონტექსტში რომელიც არის მართლმადიდებელი ეკლესიის დაარსების დღე ვილაპარაკოთ იმაზე რომ ესე იგი დღეს ჩვენს საზოგადოებაში სამწუხაროდ ძალიან გახშირდა და ძალიან გაუბრალოდა საუბარი იმაზე და ანუ ამერმე ენაში აჩვიეს ესე ცუდად და სამწუხაროდ მართლმადიდებელი ეკლესიის ღვთისმსახურების მიმართ ზერელი აგდებულ ცილისმწამებლურ განკითხულ დამოკიდებულებას რაც არის ძალიან საშიში, ძალიან სახიფათო, არის დიდი ცოდვა და დღეს მამა მიქაელი ჩვენთან იმისთვის არის რომ ძალისაებრ ის და მე ერთად ამ საკითხზე ვისაუბრებთ და შევეცდებით რომ აუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს თუ როგორი დამაზიანებელი და როგორი საშიშია ის რომ ადამიანი თავისუფლებას აძლევს განიკითხოს მართლმადიდებელი ეკლესიის ღვთისმსახურები საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი წმინდა სინოდი და საკუთარ თავს მისცეს უფლება რომ იმ საზღვრებიდან გავიდეს გასცდეს იმ საზღვრებს რომელიც გაცელაც აუცილებლად მისთვის იქნება სასჯელისა და განსაცდელების გამომწვევი. მოგესალმებით მამაო და გულოცოთ გვაკურთხეთ და გისმენთ. გაიხარეთ, მადლობთ. მშვიდობა ქონებოდეს ჩვენს ქვეყანას ჩვენს ერთს და შეგვაძლებინოს უფალმა რომ ამ დიდ დღესასწაულს შევხვდეთ ისე რომ მადლის სული წმინდისა ვიგრძნოთ და გავიხაროთ. მე პირველ რიგში მინდა რომ ჩემი მიზეზი აქ ყოფნის უფრო მეტად არის რომ ყოველდღიური საუბარი მაქვს ჩვენს მეგობართან ლევანისთან და ფაქტიურად მძიმე მდგომარეობა ლევან ჩაგვასა როგორც ფიზიკურად ასე მატერიალურად და სულიერად მადლობა უფალს მხრეთ არის ლევანი და ჩვენს გვაგვირებს დიდი იმედები აქვს ღვთის იმედი აქვს და აქედან გამომდინარე მე მადლობა მინდა მოახსენო ყველა იმ ადამიანს რომ ვინც ლევანის დაიხმარა თუნდაც 1 ლარით 5 ლარით 10 ლარით ამას დიდი მნიშვნელობა აქვს მაგრამ შენდობას ვითხოვ და კიდევ გთხოვთ რომ თუ არის შესაძლებელი რომ ეს ძალიან რთული ეტაპები კიდე გადაილახოს ლევანისთვის მისი ოჯახისთვის რამეთნაირად გავიჭირო და კიდე შევძლოთ და დავეხმაროთ იმიტომ რომ ფაქტიურად კი იყო ძალიან დღემდე ამან მოიტანა მათი ქარცებობა და ყოფნა და ხალხის დახმარებით მოხდა მაგრამ კრიზისამდე მივედით მოგეხსენება ძალიან დიდი თანხები ჭირდება ჯერ კიდევ ვერ მიცეს სახლი ვერ გამოუყვეს და რაღაც ქართულებებზე არის ქართულებები აქვს და აქედან გამომდინარე თხოვნა არის რომ დავეხმაროთ ჩაურიცხოთ შეძდების დაგვარად ახლა მე მინდა გითხრათ რომ უმრავი მოთხოვნები არის სოციალურ ქსელებში რომ გაჭირვებულ ადამიანების დახმარებას ითხოვენ მაგრამ ხშირად ეჭვბადებს ხოლმე ესეთი მოთხოვნები რომ აი ძალიან ბევრი იყენებს ამ მიმართულებას და ტყუილად ითხოვს შეიძლება ითქოს და აქ უკვე კონკრეტულად ჩვენ არა გვაქვს ლაპარაკი ფაქტებზე გვაქვს მე პირადად ჩასული ვიყავი და რომ მithქვიან ეჭვიც კი გაქარვებული არის თუ ვინმე რამე სიკეთეს გააკეთებს ჩათვალე რომ პირდაპირ ლევანის ამ კეთილდღეობას ჯერ იმაში რომ მატერიალურ მდგომარეობას შემოსუბუქებს და მე იქიდან გამომდინარე რომ ეს სიყვარული და სიტყვა მისთვის ძალიან ესეთი მოქმედია და მადლიერია და ისეთი პიროვნება ლევანი თავის ცხოვრება რომ სხვების დახმარებაში იყო და სხვების გვერდში დგომაში იყო ეს მას ვარდებულად თვლიდა თავის თავს და აქედან გამომდინარე რა ვიცი ღმერთმა მოგცეს ძალა რომ კიდევ ერთხელ გავიჭირო და დაუდგეთ გვერდში ჩვენს მეგობარს აგერ ანგარიშები მითითებული არის ეკრანზე და ძალიან გთხოვთ რომ რაღაცა გავიჭირო და გავაკეთო და დავეხმაროთ და ღმერთმა ჯანმრთელად გვიმყოფოს ჩვენი ძმა ჩვენი მეგობარი და ღვთის იმედით ავართ და ღმერთის წყალობით მოიხსენიოთ ლოცვებში ვისაც ფინანსურად არ შეგვიძლია ლოცვა თითოეულს შეგვიძლია და ყველა გთხოვთ რომ ლოცვებში მოიხსენიოთ და ვისაც ძალისაებრ რამდენადაც შეგვიძლია მისი გვერდში დგომა ფინანსურადაც გვერდში დაუდგეთ იმიტომ რომ მართლა ჭირდება ამ ადამიანს ჩვენი თანადგომა ეს ასია ეხლა რაც შეეხება იმ საკითხს როდესაც დავიწყეთ საუბარი რა ეს დღეები ლაპარაკობდით მე და მამა მიქაელი ერთმანეთში
სოციალურ ქსელებში მღვდელმოქმედება აკრძალული ილია ჭიღლაძე, ესე იგი, აქტიურად ეწევა კამპანიას და მასზე აყოლილი გარკვეული საზოგადოებაც და არა მარტო ის კიდევ ძალიან ბევრი სამწუხაროდ ეგრეთ წოდებული ხა თანამედროვე ეს ლიბერალური საზოგადოება, რომელიც სეკულარიზმს ქადაგებს და ანტიქრისტეს ტახტის მომამზადებელ ფუნქციას ასრულებენ გარკვეულწილად, შეიძლება ეს ასე ითქვას. ესეთი საზოგადოება აქტიურად ეწევა პატრიარქისა და იერარქიის და სამღვდელოების მიმართ, ესე იგი, მიზანმიმართულ როგორც დღეს უყვართ ხოლმე თქმა, ეს შავი პიარის საქმიანობით არიან დაკავებული, რომ ესე იგი საზოგადოების თვალში მოახდინონ პროფანაცია, გაუფასურება, გაუბრალოება ისეთი მცნებებისა და ფასეულობების, რომელიც არის ესე იგი ჩვენი აზროვნების ხერხემალი, ქართული ეროვნული აზროვნების ხერხემალი, რაც არის ჩვენი სარწმუნოება და ეკლესიისადმი ერთგულება, რომელიც ისტორიულად ქართველ ერს ესე იგი, რაც ნათელი იყო, იქიდან არ გადაუხვევია და ამითი მოდიოდა და ამისთვის სისხლძღვრიდა და ამისთვის ეწამებოდა ქართველი ოდითგანვე დღეს ესე იგი პატრიარქისა და სამღვდელოების განკითხვა, შეურაცხყოფა და მასხრა დაგდება და ცილისწამება გახდა რაღაცა სოციალურ ქსელებში თითქოს ჩვეულებრივი წესი და ჩვეულებრივი ფორმა. აღარც ერიდებიან, აი ხა ერთ ადამიანზე მამაოსაც ვუყვებოდი, ამ დღეებში მქონდა საუბარი ადამიანთან, რომელსაც მამა გაბრიელთან, სალოსთან, ორგებაძესთან ჰქონდა ძალიან ხშირი და ახლო ურთიერთობა და ამ ადამიანმა გაიხსენა, როგორ ამბობდა მამა გაბრიელი, ნუ ზოგი ამბობს, რომ არ უთქვიაო და როგორ არ უთქვია ხა ეს ადამიანი, რომელმაც თვითონ აქვს მოსმენილი და თვითონ ესაუბრებოდა მამა გაბრიელს, მამა გაბრიელი ამბობდაო, რომ თუ პატრიარქთან რაიმე შენიშვნა იქნება მისაცემი რაიმე საკითხზე, მე უფლება მაქვსო ვილაპარაკო გაბრიელ ბერი, განფრთობილი მამა ამბობდა. იმიტომ მე მიყვარსო პატრიარქიო და მე მისთვის ამას ვაკეთებო. კათალიკოსიო ასე მიმართავდა. კათალიკოსი მე მიყვარსო, მე მაქვსო უფლება რომ ასე საუბრობ, თქვენ ამის უფლება არ აგაქვთო და ვინცო განიკითხავსო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქსო, თავზე აგიზგიზებულ ნაკვერცხლებს იგროვებსო და ჯოჯოხეთის წყევლას მოიწევსო. აი ესე ამბობდა მამა გაბრიელი ჩვენს პატრიარქზე და საერთოდ სამღვდელოების განკითხვა არის უმძიმესი ცოდვა, რომელიც ადამიანი საერთოდ სხვას რაშიც განიკითხავს, ღვთის კანონია ესეთი, რომ იმ ცოდვაშივე გამოიცდება ხოლმე რა როგორც წესი და როდესაც შენ აძლევ უფლებას თავს მღვდელი განიკითხო, ეს ძალიან დიდი განსაცდელის წინაპირობა შეიძლება გახდეს და შეიძლება ძალიან დაისაჯო ადამიანი და აი ამაზე მინდა რომ დღეს ველაპარაკოს მამა მიქაელი რა და ამიტომ მოვიწვიოთ ჩვენ ამ სამეურნეობაა და ეს ცილისწამებული კამპანია დღეს არ ხდება. აი დღეს მაგალითად ახლა აღვნიშნეთ, რომ სულიწმინდის მოფენის დღე არის ჩვენი ეკლესიის დაბადების დღე, ესეთ აღნიშნავენ ჩვენი წმინდანები ამბობენ. და ამ დღესთან დაკავშირებით, ანუ ეს დღე იყო დაემთხვა მაშინ, როდესაც ებრაელი ხალხი ზეიმობდნენ, აღნიშნავდნენ ესე იგი ერგასისი ექვია დღეს, რომელსაც პასექის მეორე დღიდან 51 დღეს ზეიმობდნენ. ამ დღეს პირველი ნაყოფის მიტანის კურთხევის დღე იყო და ეს სინასწრაზე მოსეს ჯულის მწვერვალზე მოსეს ჯულის მიღების დღეს და ვარდებულად თვლიდნენ მთელი სოფლიოში გაფანტული ებრაელი ადამიანები ჩამობრძანებული იყვნენ იერუსალიმში და აი ამ დღეს სწავლზე დიდი მნიშვნელობა მიენიჭებინა და აი ამ დღეს დაემთხვა 51 დღის სულიწმინდის გარდამოსვლა და ეს დღე იყო იმდენად სექსიო, ძლიერიო, იმდენად ხმაურიანი იყო, ანუ ქარიშხალი და ეს ცეცხლი და ეს იმდენად ესე იგი ადამიანებისთვის ესე იგი საყურადღებო იყო, რომ მთელი ყურადღება მიეცი ამ სახლმოს, სადაც მოციქულები იმყოფებოდნენ და ეს ყურადღება იყო იქიდან გამომდინარე, რომ მოციქულებზე გარდამოვიდა ცეცხლოვანი ნერვები, ეს ხმაური, ეს გრიგალი, ეს დიდი მადლი და ალაპარაკდნენ სხვადასხვა ენებზე. და ის ჩასული ებრაელი ხალხი, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებიდან იყვნენ ჩასული, გაკვირვებულები იყვნენ, რომ იცოდნენ, რომ იქ ეს მოციქულები იყვნენ გალილეელები, ანუ გალილეა იყო ერთ-ერთი ანუ ქალაქი, რომელიც ყველაზე ესე ბრილ ქალაქად იწოდებოდა გაუნაცნობლად და უკვირდათ, რომ ეს გაუნაცებელი უბრალო მოციქულები როგორ საუბრობდნენ, ასე კარგად ღმერთს ადიდებდნენ სხვადასხვა ენებით და ეს რო დაინახესო დროინდელმა ფარისეულებმა, თქვა სადუკეებმა და ეს ჯულის მეცნიერებმა შეეცადნენ, რომ ეს გაკვირვება და ეს რაღაცა ყურადღება
ჩაეხშოთ და დაიწყეს სილიცამებული კამპანია. ანუ ეს სილიცამება აქედან დაიწყო პირველი, რომ ვირით არიანო ნასვამებიო და აქედან მომდიოდა, ანუ მოციქულების ავტორიტეტის დაგდება უნდა, მაგრამ ეს როგორ ანუ წინააღმდეგობაში შევიდნენ ხალხთან სადუკევლები და ფარისევლები და შემდგომ მე პეტრე მოციქული გამოვიდა და აუხსნა მათ თუ რა მოხდა და რასთან იყო ეს დაკავშირებული, რომ ეს თავისთავად მოციქულებიც ალერუდებოდნენ ამ დღეს, ანუ განუწყვეტლივ ერთად იყვნენ, რომ უფლის აღთქმულს კი ელოდებოდნენ, რომ სულიწმიდა უნდა გარდამოსულიყო, მაგრამ რომელიც დღეს გადმოვიდოდა ეს არის ცუდად, მაგრამ როდესაც ეს გადმოვიდა და ხალხში ეს გაუგებრობა და შფოთი იყო, გამოვიდა პეტრე მოციქული და ესეთი ამ სულიწმიდით უკვე აღსილმა ძლიერი სიტყვებით უთხრაო, რომ ის იესო, რომელიც თქვენ მოკალითო და ჯვარსაცვიო, ის იესო აღდგა უმკვეთეთ და მან მოახდინა ეს სასაული და მონანიებისკენ მოუწოდა და სხვათა შორის იმდენად ძლიერი იყო ეს მისი პეტრე მოციქულის ნათქვამი, ხომ? მიდიოდნენ სათითაოდ ეს ებრაელი ხალხი და უნებოდნენ რომ რა შეიძლება რომ გავაკეთოთო, რომ ჩვენ ეს ძიმე ცოდვა გამოვისყიდოთო და პეტრე მოციქული მოუწოდებდა რა თქმა უნდა სინანულისკენ და იესო ქრისტეს აღიარებისკენ და ნათლისღებისკენ დიდება უფალს მადლობა უფალს და დაიმორჩილებდნენ რა თქმა უნდა და იმ დღეს ჩვენ ეკლესიაში მოემატა ახალ ეკლესიას მოემატა 3000 მორწმუნე ადამიანი და ასე დიდხანს პირველი ნაყოფი იყვნენ ეს ადამიანები, ვინც თქვათ ამ დღეს მოექცნენ და განადიდებდნენ უფალს და ნანობდნენ და აქედან გამომდინარე ჩვენც ადამიანებმა ყოველთვის უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ანუ პეტრე მოციქული კიდე იმას ახსნიდა ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ის რომ უფალი ჯვარს აცვით და თქვენ ესეთი ცოდვა ჩაიდინეთ, ანუ მარტავდა წინასწარმეტყველებს, რომ ეს მაინც უნდა მომხდარიყო, ეს დაწერილი იყო და უნდა მომხდარიყო, მაგრამ თლად ძალიან მოდაინდანაშ სასწაულებში ნუ ჩავარდებითო, მოინანიეთო სინამდვილეს კომსოთ, ანუ ადამიანები რომლებიც მათ შეიძლება რაღაცა ძიბეცოდვაში ჩავარდეს, რაღაცა ისეთი გააკეთოს, რომ სასწაულებში მივიდნენ, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ უფალი მაინც მოგვიწოდებს, პატიობს და სინამდვილესკენ მოგვიწოდებს და აღდგომისკენ მოგვიწოდებს და გახარებისკენ მოგვიწოდებს და აი დღევანდელი დღის აღნიშნავს ჩვენი ეკლესია აღნიშნავს რომ ყოველმა ადამიანმა ეს მადლი მიიღოს და მადლით გავიხაროთ და შიბლისკენ წავიდეთ და ეს თუ როგორ მოხდება თვითონ ადამიანი პირადად წვიტავს თავის ცხოვრებაში თუ საერთკენ არის გადახრილი და აი მას უნდა ვიბრძოლოთ ანუ ბოროტებას ჩვენში შესახლებულ რაღაცა წინააღმდეგობებს და შემდგომ ახალი ცხოვრებით სულიწმიდის მადლით სიკეთისკენ მოწყალებისკენ რა ვიცი ყოველ ადამიან მოყვასის თავდადებისკენ დავიწყოთ ცხოვრება მივხვდებით იმის ამ ყველაფერს დიდი დაბრკოლებები მოყვება ადამიანის ცხოვრებაში თუ რაიმე შეიძლება მოყვეს დაბრკოლება განსაცდელი ტკივილი წუხილი ხო როდესაც ადამიანი გადაწყვიტავს რომ მან უნდა ქრისტესთან ერთად იცხოვროს და თავისი მოყვასისთვის თავისი მეგობრისთვის რა ვიცი ოჯახის წევრებისთვის წრისთვის თავი გაწიროს ხო აი იქიდან იწყება მისი განსაცდელები და ის იმას აღნიშნავს რომ მან ამ კარგი საქმის კეთებას თავი დაანებოს პირიქით ის გზნობს დიდ ძალას მადლს სულიწმიდისას ღმერთს თავში და უხარია ღმერთთან ერთად ამ სიძლიერების გადალახვა და ამ ინტერესი ეძლება ადამიანის ცხოვრებას მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ადამიანები არ ვიჩერთ ხოლმე უფრო მატერიალურისკენ უფრო შეიძლება სიცოცხლისკენ მივდივართ და რაღაცა ადამიანისთვის სიტყვის თქმაც კი გვენანება რომ იყვიან და რაღაც ელემენტარული რაღაცა წამოყენებაც კი გვიჭირს და იმდენად განზომწებული, გახარბებული და გაბოროტებულები ვარ და პირიქით მადლი სულიწმიდისა იძლევა რომ აი მარტო სხვაზე ფიქრობ, ამ საკუთარი თავი გავიცდება და ეს არის დიდი რაღაცა და რა ვიცი. ერთმა შეგვაძლებინოს და ამ დღევანდელ დღეს ეს მადლი მოგვარიჭოს და აქედან გამომდინარე მე ისევ და ისევ შევეხები ჩემი ძმის ამბავს რომ მე პირადად ეს ჩემი ძალიან დიდი ტკივილი არის აი თითქოს რა ვიცი მე ვიყო ამ დღეში რა ვიცი გავითვალისწინოთ და რა ვიცი დაუდგეთ ლევანის გვერდში რა ვიცი ეს მე ვიცი რომ ძალასაც მიცემს და აუცილებელია მისთვის ახლა ეს დახმარება ეს გვერდში დგომა თუ არა თუ მოხდა ისე რომ არის გადაწყვეტილება შეიძლება იმიტომ რომ იმდენად უჭირთ უკვე რომ შეიძლება გადაწყვეტილება მიიღოს რომ დაბრუნდეს საქართველოში და ну ამ ვერტისნებაა ყველაფერი მაგრამ რომ ფაქტიურად უკვე გაუსაძლისია იქ ყოფნა ვეღარ უჭერთ მატერიალურად ძალიან უჭერთ და ფიქრობ რომ წამოვიდე მაგრამ ეს კურნალობა შეუწდება ანუ
თუ იქ ახარ, თუ საზღვარი გადმოლახა უკვე, ხო, ლევანი უკვე ფაქტიურად იქ რაღაცა დახმარებებია, პატარ-პატარები შეუწდებოდა. ეს იმედიც დაიკარგებოდა, რა ვიცი, შევძლოთ და გავიჭიროთ და დავუდგეთ გვერდში და ეს იმედი მივცეთ. მერცით შეეწევა თავის თავად, შეგვიწყალოს მერთმანეთს. ეხლა რა თქვენ ისაუბროთ? მე მინდა ვთქვა, რომ გამომახვილ ყურება სოციალურ ქსელებში ახლა ხშირად არ მიწევს გადახვედა, მაგრამ ხშირად ხდება განკითხვა ჩვენი პატრიარქის. ანუ მე ახლა რომ დავაკვირდი ამ სასულიერო პირს, არ მინახლა ეს არ მიკითხო, საერთოდ ერთი რამე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი ეკლესიის, აი თუ გინახიათ სანდმე ვინმე მართლმადიდებელი მღვდელი, იერარქის მართლმადიდებელი მღვდელი, როგორც იწყებდეს ქადაგებას სხვისი განკითხვით, ან რომელიმე თქვა არა მართლმადიდებელი, თქვა რომელიღა რელიგიის წარმომადგენლის განკითხვით, ესეთი რაღაც არ ხდება. და თუ დააკვირდებით, ხო, სხვა რომელიც აი განხეთქილებაში ან სხვა რელიგიის წარმომადგენელი პირველი იწყებს ჩვენი განკითხვით, მართლმადიდებელი მღვდლების განკითხვით, პატრიარქის ამ შემდეგ და მე შემდგომ ვითომ ჭეშმარიტი ღმერთისგან მოუწოდებენ ადამიანებს და ეს ავიც სახარებას თუ წავიკითხავთ, წმინდა წერილს თუ კარგად გავიცნობით და თვითონ მოციქულების მოღვაწეობას და შემდგომ წმინდანების სხვა პირიქით არის, პირიქით. მათ ყველა ეცოდებათ, ყველას სიყვარულით, ყველას გადარჩენა უნდათ მithometes ისეთების, ვინც თქვათ რაღაცა განხეთქილებებში არიან და იმაში ფიქრობენ თუ როგორ შეიძლება ეს ადამიანი დაუბრუნდეს ამ ჭეშმარიტების გზაზე და არ დაიღუპონ ამ წარსულში. აქედან გამომდინარე, უნდა გავითვალისწინოთ, რომ პირველი, როდესაც გამოდის პიროვნება და ქადაგებს და იწყებს პატრიარქის განკითხვით, იწყებს კონკრეტული სასულიერო პირის განკითხვით, აქ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს უკვე მოდის ბოროტისგან და ანუ ეს არის შური, ეს არის რაღაცა დავალება, ეს არის ქთამი. შეიძლება ისე ითქვას, იმიტომ რომ ესე არ არის. თუ ჩვენ ადამიანებისთვის კარგი გვინდა და შეიძლება ითქვას გადარჩენა გვინდა და რაღაცისკენ კარგისკენ მოუწოდოთ, ჭეშმარიტებისკენ და სიმართლისკენ მოუწოდოთ, ხო, პირიქით. სხვების განკითხვით კი არ ვიწყებთ, ჩვენი რაღაცა მაგალითით და რაღაცა მიმტეობლებისკენ და რაღაცა თანადგომისკენ და ურთიერთგაგებისკენ და ეს უნდა მივხვდეთ აქედან გამომდინარე და ეს ძიმე მდგომარეობა არის. ფაქტიურად მე ადრე ყურადღებას არ ვაქცევდი ამ სოციალურ ქსელებში ესეთ რაღაცა წამოძახილებს, მაგრამ ამ ყოლები ყავთ ახლა რომ გადახედა მე ეგ პასუხებია რომ აი ზოგი უხარიათ და სამწუხაროდ ისევ უხარიათ ნიშნის მოგებით რა მე დაკვირვებული ვარ რომ ადამიანთა გარკვეულ კატეგორიას ესე იგი ჩასაფრებულის პოზიციიდან ოღონდ რამე გაიგოს ადამიანმა მღვდელზე ცუდი რომ მე ამით ახლა ადამიანი რას აკეთებს თავის სინდისის ხმას აძინებს ანუ ადამიანი რომელიც არ დადის ეკლესიაში არ ეზიარება აღსარებას არ იზამის ესეთი ადამიანები ბოდიში ფაქტიურად პატრიარქს თქვა კონკრეტულ სასულიერო პირებს ვინც მართლა ხალხისთვის იხთვის ის ვერაფერს ვერ დაუშავებენ და არც ვერაფერი ცხადია ვერაფერი უბრალოდ საკუთარ თავს მაგრამ სხვა შეიძლება დააბოყოს შეიძლება სხვისი დამაფრთხოლებლები განსაცდელის არაფერი არ განსაცდელი შეიძლება ადამიანი მოაქციოს და მე სულგზაზე დააყენოს მაგრამ ამ ასეთი ადამიანის გარდაცვალება იქნება უბედურება რა ვიცი ახლა საცუდაობა არის რა ვერთმა ყველა დაგვიფაროს და აქედან გამომდინარე რა ვიცი დავფიქრდეთ ჩემო კარგო ხალხო დავფიქრდეთ და ყოველი ხე თავის ნაყოფით ვისწოთ ახლა ჩვენ პატრიარქს ახლა აღარ გვინდა ძალიან ბევრი ლაპარაკობს მისი საქმეები არის ყველაფერი აი თვალხილული მისი მოქმედებები და მისი ეს მთელი მოღვაწეობა ეს სიყვარული ის რომ განიკითხავდნენ იმის გამო რომ კონკრეტული აი ხელისუფლების გვერდში რატომ უნდა ყოფილიყო რა უნდა იქნა ახლა პატრიარქს პირიქით ის კონკრეტულად რომელიც ხელისუფალიც იყო ცუდი იყო თუ კარგი იყო, ყველა ეცოდებოდა, ყველას მოუწოდებდა, ყველას უხადაგებდა, უთანაგზობდა, რომ მოქცეულიყო და უფრო კარგად ემართათ ქვეყანა და სახელმწიფო და ახლა. ამის ასე აქეთ-იქით გადატანა და ეს. მე მქონე ესეთი შემთხვევა ახლა. პირდაპირ იყო დაკრძალვა და დაკრძალვაში იყვნენ მოსულები, ეს ძველი ხალხი რა, ძველი ყოფილი თანამდებობის პირები და მათ შორის ზვიად გამსახურდიასთან ბუნკერში მყოფი პიროვნებები და მოვიდა პატრიარქიო იქ ბუნკერში და უთხრა ზვიად ისე რომ მე გიშუამდგომოლებო შენო და ნუ ჩაიშოს ეს დაპირისპირებო რა და სმენია ის ძალიან ისეთი სასტიკი ვარზე წასულას ვიადი რა უთქვია რომ შენ მოკლავენო ზვიადს უთქვია შენ მოკლავენო სერიო და მე დამაბრალებენო და აქედან გამომდინარე უარი უთქვია რა ანუ ვიღაცები ამბობენ რომ თითქოს პატრიარქის ვიადის წინააღმდეგი იყო რა მე მახსოვს კაცო ოთარი ნიკოლაიშვილი ეს ოთარი ნიკოლაიშვილი ყვებოდა რა არ დამავიწყდებაო პირიქით ავით ერთმანეთში არ დამავიწყდებაო ზვიადის საღამო იყო მიძღვნილიო ზვიადის ესე იგი ხსოვნისადმიო და იქ იყო უწმინდესიო მოსულიო და იქვე ვიჯექი მეცო
ხო და არ დამავიწყდება ესე იგი პატრიარქის აი გულწრფელი ტირილიო და ესე იგი განცდაო და როგორ შეიძლება ეს ადამიანი არ იტანჯებოდეს ეხლა რაც 90-იან წლებში მოხდა ჩვენ ძალიან კარგად ვიცი და ვხედავდით და ყველაფერი მაგრამ ეს გვერდიდან ლაპარაკი თუნდაც იმაზე რომ ეხლა რო იძახია რომ პატრიარქი კაკებეშნიკია როდესაც კაკები აღარ არსებობს ძალიან ადვილია ეხლა ილაპარაკო რომ ეს არის კაკებეშნიკი და რაღაცებს ეხლა სოციალური ქსელებიდან აკეთო საერთოდ როგორი რამე არის მამა პაისი ათონელიც ამბობს რა რომ და გაბრიელ ბელიც ამბობდა ხოლმე შენი თვალით ნანახს უნდა უჯერებო ანუ რაღაცას ესე იგი შენ დამახინჯებულად ეშმაკი როგორ რაღაც აგაქნევინებს ქიმიკოსი არის ეშმაკი მოწოდამები ამბობენ ისეთნაირად შეიძლება დაგანახოს რომ შენ მე იმას ცხოვრებისეული გამოცდილება როგორც ჩვენ გვაქვს თქვა კარგი მხრივ ასე ბოროტსაც აქვს თავის გამოცდილება და უამრავი მანქანებია დღეს რომ ისე მოგაჩვენებენ ისე დაგანახებენ ამიტომ რა ვიცი მადლობა და დიდება თავ უნდა შევიკავოთ არავინ არ უნდა განვიკითხო და მით უმეტეს სამღვდელობა და სასულიერო პირები რა მიზანი უნდა გქონდეს სწორად განსაზღვრული ხო ჩვენთვის რა არის ამოსავალი წერტილი სიცოცხლის არცი რა შემდგომარეობს ღვთის სასუფეველი ხო არის ესა რას ამბობს აი გაბრიელ კიქოძის სიტყვები მიყვარს ძალიან ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ ესე იგი მაცხოვარმა ამ ქვეყნად დაანერგა ღვთის სასუფეველიო და ჩვენ ადამიანებსო მისი გავრცელება გაძლიერება და განმტკიცება მოგვანდაო და ვინცო ამ საქმეს სიტყვითა და საქმის შეწევა ის მეგობარია ქრისტესიო რითი უნდა შეეწიო შენ ესე იგი რომ და ვინცო თავის საკუთარ ძმას აპრკოლებსო იქვე ამბობს ის არის სასუფეველის მაოხრებელიო ეს ამბობს წმინდა გაბრიელ კიქოძე დიდი მამა სხვათა შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა და ესე იგი როდესაც შენ სამღვდელოებას განიკითხავ და როდესაც შენ ცილს წამებ შეიძლება გახდე ადამიანის დამაპრკოლებელი და აი ამაზე და აპრკოლებდა შენ აი სასუფეველო ესეთი ადამიანი არის სასუფეველის მაოხრებელიო სხვისი დამაპრკოლებელი არის ღვთის სასუფეველის მაოხრებელიო და როდესაც წარდგება ღვთის წინაშე სამჟავროზე ადამიანი სასუფეველის მაოხრებლის ესე იგი იმითი რო ქვია ბრალდებით ну როგორ იმართლებს თავს და როგორ დაიმკვიდრება მე ზეცად სასუფეველში ეს ну თავად უნდა განსაჯოს და ჩვენი მიზანი უნდა იყოს სასუფეველი მართლმადიდებელი ქრისტიანების მიზანი არის სასუფეველი ბატონო შედი გამოსვლა არის იმაში რომ ну უგდებთ ყურს აი პიტაბერ მინდა გითხრათ რომ თქვენ თავში წარმოვიდგინოთ აი ყველამ ჩვენ თავში წარმოვიდგინოთ რომ როდესაც შენ გინდა აი შენ ყველაზე საყვარელ ადამიანისთვის კარგი გინდა და რაღაცა სიკეთე გინდა, გადარჩენა გინდა, არსებობა გინდა. შენ იმ ადამიანთან სხვების განკითხვით ხო არ მედიხარ, აი რაღაცა ის ცუდია და შენ ნახარ ის ცუდია, შენ რაღაც ხოსვის მაგალითს ხოლმე პირიქით რაღაც მაგალითს უჩვენებ შენ თავიდან იწყებ რაღაცა შენ იმის რაღაცა პატარა მცირე ნაკლოვანებებს შენ გამოცდილება და გამოდენერებუნები რომ აი მეც რაღაცა მქონია ეს პრობლემა და მოდი აბას ასე თავი დავახციოთ. ის რომ ეხლა რომ ჩვენ კონკრეტულად გამოდიან რა ვიცი ეს ხალხი და ვითომს და საქართველოს და ქვეყნის გადარჩენა უნდა და რაღაცა ახალი რაღაცის შექმნა უნდა ახალი რაღაცა ერის გადარჩენას ვითომ განკითხვებში და არასწორესლებში მაშინ არ არის პირიქით დავფიქრეთ რომ ეს ხალხი არიან თვითონაც თავში შემცდები ახლა მე ადამიანებში უბრალოდ ვინაიდან შეიძლება ითქვას გაჭირვებაში გასასწრებში არიან და რა ვიცი ღმერთს მართლაც ესენიც მოაქციონო მაგრამ ისინიც ვინც უჯერებთ ხო დაფიქრდით და მოინანიეთ მიაკითხეთ უახლოეს ეკლესიებს მოწრებს და თქვით აღსარებაში თუ რა არის რომ შეიძლება ვეწინააღმდეგობდეთ პიროვნებას ადამიანებს და ეს გვიპატიოს მაგრამ შეიძლება აღმოჩნდეს რომ ჩვენ დიდ წინააღმდეგობაში მოდიოდით სულიწმიდის მათთან პატრიარქი ამ დროს თილეთ მათშია სულიწმიდის მათში არის ის თავისი გადაწყვეტილებით არაფერს არ ღებულობს ამ ადამიანმა იმხელა ცხოვრება გაიარა ხო მაშინ იგრძნობა მადლი სულიწმიდისა რომელმაც შეაძლებინა გააძლებინა ეხლაც აძლებინებს სიყვარული არ დაუკარგავს თავის ერის თავისი ხალხის თითოეული ადამიანის უყვარს ტკივა განიცდის წუხს ლოცულობს გადარჩეს მტრების სიყვარული აბა რომელიც ჩვენთანანი ვართ რომ ჩვენი მტრები ესე ძალიან გვიყვარდეს როგორც მას უყვარს და რა ვიცი ტირის ახლა უშეცდომო ნამდვილად ვერავინ ვერ იქნება და არც არავინ არ არის ახლა მოციქულებს თვითონ უახლოეს ისტორიაში წმინდა მამებს რაღაც შეცდომები მოსვლია და უხიარებია და შენდობა უთქვია და ახლა ხშირად გავიგონია ხოლმე ჩვენ პატრიარქისგან პატიების თქმაც სიყვარულით მოთმინებაც რაღაც წმინდანებაზე პრეტენზია არც არასდროს პატრიარქს საკუთარი პირადი მტერი არ დაუჟია აი გადახედეთ ამ ჩვენს ეკლესიის ბოლო დროის ისტორიას რა ის რომ მათშია და ის რომ სიყვარულშია და ის რომ
ეტყვიან სხვისთვის არის და ჩვენთვის ჩვენი ერისთვის არის, ხო? ეს პირდაპირ მის არსებობაში იქცნობა და მის ახლაც ყოფობაში იქნება ეს სიტყვა და ეს მაგ რაც მისგან მოდის და მადლობა უფარს. რამდენი ცილისწამება, რამდენი მტრობა იყო ერისგანაც და შიგნითაც ეხა რა, ვაგე პეტრეცაავა ეხლა ხანს არ იყო ეს ამბავი ყველამ კარგად იცის, მაგრამ საკუთარი პირადი მტრის მიმართ არასდროს ეს კაცის დამსჯელი არ ყოფილა უწმინდესი. აი ესეთი ბუნების ადამიანია და როდესაც ღმერთი ამას ხედავს და შენ მაინც მას ებრძვიო, ნუ რამხელა სასჯელს იმზადებს საკუთარ თავზე, აი მამა გაბრიელის სიტყვა. ჯოჯოხეთის წყევლას მოიწევს თავის თავზე, ვინც პატრიარქს განვითხოვს. საკუთარ თავზე ვიფიქროთ, ვინავა ჩვენ რას წარმოვადგეთ. აი მტრის სიყვარულის თუნდაც რა არის მტრის სიყვარული? ქრისტეს მიერი მტრის სიყვარული, რომ შენ ესე იგი მტერში ღვთის ხატებას ხედავ და გინდა რომ ისიც ცხონდეს, მისთვისაც სასუფეველი გინდა. ერთი ადამიანი რო გრძულდესო მამა გაბრიელი ამბობდა შორს ახარ სასუფევლიდან, ანუ შენ აი რომ პავლე მოციქული რო გეუბნება რომ მაგინებელთა ჩვენთა ვაკურთხებთ, მგმობართა ჩვენთა ლოცავთ, ხო? ეს რა არის? რატო ვაკურთხებთ მაგინებლებს, რატო ლოცავთ? იმიტომ რომ ქრისტეს მიერი სიყვარული გვიყვარს ჩვენი მტერი და ქრისტეს მიერი სიყვარული თითოეულ ადამიანში ხედავთ ღვთის ხატებას და გვინდა რომ სასუფეველი განივრცოს კაცთა შორის აი რითაც დავიწყე გაბრიელ ქიქოძის სიტყვები, რომ ჩვენ გვინდა რომ სასუფეველი დამკვიდრდეს, მამაო ჩვენო რომ ვამბობთ საუფლო ლოცვას, ხო? აი ხო არის მოვედინს უფევა შენი, ანუ ღვთის მეუფება აღესრულოს კაცთა შორის. აი ამისთვის უნდა ვიღვაწოთ ჩვენს მოყვასში, ჩვენს მტერში და თითოეულ ადამიანში უნდა განსაზღვროთ ის ღვთის ხატება, რომელიც სასუფეველის მკვიდრი და კაცთა შორის სასუფეველი უნდა აღესრულოს და გამახსენდა ამის ეს უნდა იყოს ჩვენი მოწოდება და ამოცანა და აქედან გამომდინარე უნდა განსაზღვროთ ჩვენი პეტრე მოციქულის ეს უარყოფა, ეს იყო დიდი შესწვევა, ხო? პეტრე მოციქულის უარყოფა იყო შესწვევა დიდი, ხო? და მის გზნობ დავდანაშაულს, მაგრამ უყურე რა სიტუაცია არის. ახსოვდა მას პეტრე მოციქულის, ახსოვდა უფლის ნათქვამი, რომ როდესაც მას უთხრა უფალმა, რომ ბოროტმა ვეშმაკმო გადაწყვეტაო შენი გაცრა ვითარცა ხორბალიო. მაგრამ მე ვთხოვე მამას, რომ შენო მოგაქციოსო, გაგაძლიეროსო წმინაშიო და მოექცეო და შენი ძმებიო განავტკიცო. ეს რო ახსოვდა პეტრე მოციქულს, აი ეზუსაც როდესაც გაიგო მარია მაგდალენისგან მისი აღდგომის შესახებ და პირველი გარფოთა და მიდიოდა და უნდოდა რომ აი ეს ამას მოელოდა მისგან ამ წყალ ამ წინა უფლის წინა ნაწილანტული სიტყვების მისი მოციქულობის ცხოვრებაში აღდგინას, რომ ის გზნობდა რომ მას დაკარგული ქონა ყველაფერი ამ ცოდვის გამო და წუხდა და გარისდა, მაგრამ იმედი არ დაუკარგავს. ეს იყო მისი ეს ძალა და ის რომ ახლა შესწავლები რომ მოდის თქვა კონკრეტულად თქვა იერარქს როგორც მე როგორც სხვა თუნდაც პატრიარქს თუნდაც ის თავარი იმედი არ უნდა დაიკარგოს იმედი და ეს ღვთის ეს მოწყალებას უნდა ჩამოვეკიდოთ თითოეულ მის ნათქვამს მოწოდებას სახარებიდან და ეს გვაძლიერებს და ამის მაგალითი არის ჩვენი პატრიარქი დიდება უფალს, რა ვიცი, ყველაზე დიდი მაგალითი კიდე იმაში მდგომარეობს, რომ ყოველთა შემწყდარებელია მისი პირველი მოვალეობა ეს არის. კვერთხი რომელიც ვიცაო იერარქს მღვდელმთავარს ღმერთმაო, ხო, ეს კვერთხი უნდა იყოსო მაკურთხებელიო და არა კომალიო. ანუ მაკურთხებელი კვერთხი იმას ნიშნავს, რომ ყოველთა შემწყდარებლობა, ანუ კვერთხი რომელიც კომბლად ექცევაო თქვათ იერარქს, თქვათ სასრულო პირის აღმდგმელთავარს, ხომ ეს არისო ესეთიო ის რომ ისეთებს ხდებაო შენი კომბალიო, რომელსაც ამისთან არ ძალოსო და ამის პირველი ამის ძლიერი მაგალითი არის ჩვენი პატრიარქი, ყველანაირად ყველას უყოლაფერს პატიებს, ანუ ყველა მხრივ არავინ მისთვის რაღაცა თქვათ მისთვის წინამდებობაში არ არის, აი სიყვარულით გამოხატავს ვისადმე ამას და ახლა ეს დიდი მაგალითია და დიდი მაგალითის მოცემა არის და იმიტომ არის რომ იმსახურებს და ზოგჯერ ისეთი ადამიანებისგან გამიგია პატრიარქს მიმართ ეს კეთილგანწყობა რომ გაგიკვირდება იმიტომ რომ გძნობს იმ ძალას და იმას ამიტომ აქედან გამომდინარე პირიქით შევაფასოთ და ვაფასოთ მოვიხსენოთ რა ვიცი დიდება უფალს აი თქვენი მაგალითი გამახსენდა ახლა ადრე ხო გაქვთ მოყოლი ამ შაშორის აქ ამ გადაცემაში ერთად ვისყიდით რომ ადამიანმა რომ დაგინახათ რომ ეს მეტანიებს რომ აკეთებდით ქუჩაში და ეს აღიქვა როგორც რომ მთრალი იყავით, ხო? შეგიძლიათ კიდევ გაიხსენოთ ეს ერთ-ერთი მაგალითი რა უყურე მაგ ცილისამების მიზეზი რა იყო იცი რომ მოიხსენებათ ახლა იყო არჩევნები რა ახლა მე გამახსენდა ადგილობრივი არჩევნები იყო და ეს პიროვნება იყო მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენელი, ვინც თქვათ მე რო უცებ რო ნახა რაღაც მომენტი რომ ჩემთვის რაღაცა შური ეძია და მეორე პიროვნება იყო ოპოზიცია, რომელიც ჩემი მრევლი იყო რა. და გვერდში მედგა სურდა რაღაცა და უბრალოდ მე საერთოდ მართლა არ მიყვარს რაღაცა. ჩართვა იმაში რომ გინდა თუ არა, თქვათ ანამას მიეცი ხოლმე.
ისეთ ადამიანს ვიტყვი ყოველთვის და დაუდგები გვერდში, ვისაც გრძნობ, რომ მორწმუნეა, ამხსარებელია, მართლმადიდებელია და რაღაცა კეთილგანწყობილი არის ჩვენს მიმართ. არა ისე თვალთმაგსურად, არამედ ძელი სულ და გულით. ასეთ ადამიანებს ვინც კიდე იყოს. გინა ხელისუფლებაში იყვნენ, გინა თქვა არა ხელისუფლებაში, იმის ხوارეს დავაფიქსირებ იმის გამო, რომ იმის შიშით რომ ვიღაცა თქვა კონკრეტული პიროვნებებისგან მე რაღაც ძამდერობაში მოვიდე, ნამდვილად არ მეთისტიდებით. და ეს დავაფიქსირე პროსტა იმ პიროვნების გვერდში დგომა რა და ეს ვერ აიტანა ქალბატონმა და ეს მომენტი ნახა და ახლა რა ცოტა შევარდა წარმოიდგინე. თვითონ შეიძლება დღეს ეჯეროდეს ეს ამბავი, რომ მან რეალურად სიმართლე მოუტანა მეუფეს. ნუ ანუ ქუჩაში ვინც ახლა არის ის მამამსა რა თქმა უნდა ნაპატიები მაქვს, მაგრამ აი იმის გამო რომ აი თითქოს მე მაშინ რატომ არ დავდექი მის გვერდში და რატო იმის გვერდში დავდექი ახლა. ეს იყო ერთი ნათქვამი ამ პირიდან, რომ ლევანი ჩვენი მრევლია და თქვათ ასე თუ ის ლევანი ერქვა პიროვნებას, ჩვენ გვერდში მდგომია და ჩემი მრევლი თხოვთ რომ გვერდში დავუდგეთ. ვიღაც არ დამივალდებულები არაფერი და ეს იყო მომენტი მისი ცხელისა. თუმცა ის ქალბატონიც კარგი ქალბატონი იყო, ისიც გამოხატავდა კეთილგანწყობას, მაგრამ ახლა უბრალოდ ახლა ეს ვარჩიე რატომღაც და ეს მეტანიებს აკეთებდით და ადამიანმა მეუფესთან მიიტანა ენა რომ მომხდარი იყო ქუჩაში მთვრალი და ეცემოდა და მე აყენებდა. ჯეროდა წარმოედგინე ახლა ეპისკოპოსი როგორია ახლა ქალბატონია და ვერ წარმოედგინე თუ ის მოატყობდა და ჯეროდა ბოლომდე ჯეროდა რომ ეს იყო სიმართლე და ბევრგან უთქვია ხოლმე და ხო არც მე საერთოდ თავის მართლება არ მიყვარს. არც არასოდეს ფიცილი რომ აი ვიღაცას რაღაცა დაუტკიცო. უფალ დიდება უფალს ვერცმა ხო იცის და ახლა აქედან გამომდინარე აი ისე წეღანაც ავთქვი რა მამა გაბრიელიც ამბობდა ამას და აი ისეთურელს აქვს ამაზე ნათქვამი რომ ესე მოჩვენებებს გიკეთებს ხანდახან რაღაცას ეშმაკი ეს ახასიათებს დემონს რომ თვალს ისეთ ილუზიას შეგიქმნის ისე წარმოგისახავს ისე დაგანახებს რომ გაჯერებს და შენ არ გაქვს უფლება განიკითხო და მით უმეტეს როდესაც საერთოდ განკითხვა ხო ესაა რომ როდესაც ადამიანს განვიკითხავთ ჩვენ არ ვიცით რეალური მდგომარეობა და განკითხვას ახლავს ყოველთვის ცილის წამებაც იმიტომ რომ ბევრს ვლაპარაკობთ ადამიანზე რომ ეს ყველაფერი ერთად მე გროვდება ბუკეტი კეთდება და ეს უკვე დამოუკიდებელი ამიტომ ეს არის ეს ყველაფერი ეს განკითხვა შური ტყუილი ბირციტყვება რა ვიცი ქუჩაში უკვე ადამიანებთან ურთიერთობა ხან მინდა რომ წავიდე გავიცი ჩავიკეტო 4 შვილი ყავს ახლა უბრალოდ უჯახს ვჭირდები თუ არა ნამდვილად დიდი სიხარულის ავიდოდი და მონასტერში ვიქნებოდი ვილოცებდი დღე და ღამე ვიღვაწებდი ვიშრომებდი იმდენად გაუსაძლისი გახდა უკვე ამ წუთის ცხოვრება რომ სულ აი გინებო ვითომს და არაფერი სახარებაში წერია ძმას რომელიც ცოფო გიჟო რომ მიმართო რომელიც ძმას ეტყოდეს ცოფო თანამდებობა განრისხება როგორ განრისხება და ცოდავდეთ რა შეიძლება გაბრაზდე ადამიანი რაღაცაზე განრისხდე მაგრამ გაბრაზდე იმაზე რომ აი ამდენი ბოროტებები ხდება და ვიღაცა დაჩაგროს დაუდგა ამ შემთხვევაში თუ ისე რომ აი სულ რისხანება სულ გინება სულ რაღაცა ვიღაცისკენ თითის გაშვება აი ეს არის და რა ვიცი ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვარ და ახლა არა დამდროს პირიქით უნდა ვიყოთ ანუ ვეძებთ სიმდიდრეს ანუ თუ ვინმეს დავინახოთ რომ ჩვენზე უკეთესად ცხოვრობს მატერიალურად ან რაღაც თანამდებობებად გშურთ და ან ვიკითხავთ ვეძებთ თუ აი რამე სადღაც გავიგოთ რომ იმას ეს ქონა დანაშაული შეიძლება მართლაც საჭიროებდა მაგრამ რა გინდათ თქვა პირიქით და ამ დროს პირიქით ხდება კაცო სულიერად თორსა მდიდრები ადამიანი და მადლისკენ იხსვი და მადლის მოპოვებისკენ იხსვი ხო იცვლები კაცო იცვლები და გიხარია შენი აყოფაც გიხარია თუ მიუხედავად იმისა წინამდებობების საწნები მაგრამ გიხარია რომ ადამიანები გიყვარს გიხარია რომ შენ შეგიძლია დაუფიქრებლად შენი ნებისმიერი თუნდაც უცხოსთვის თავის სიცოცხლე გასცი რომ ამაზე დიდი სიხარულე ამაზე დიდი მადლი და ამაზე დიდი მგეშეფერი არის რომ ამიტომ შენ ამას კი არ კარქავ ქრისტე გეუბნება მეტაბი კი არ კარქ მოიპოვო შენ თუ გაწირავ შენი თვისთვის სულსაც ხო შენ სულს მოიპოვო აქედან გამომდინარე ეს რეალობაში ხდება ეს დაწერილი კი არ არის ეს რეალურად არის და რეალურად ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში არის ამისთვის მსგავთ ყოფნაში რომ მოყასვის წარფიერ და შესაძლებლობს პოულომ იმაში რომ რაღაცით ვიღაცა შეუმსუბუქო ეს მძიმე ტვირთი ხო და ცდილობდა აკეთებ ხო ეს ბედნიერება ეს არის სიმდიდრე ეს არის რა ვიცი ყველაფერი და ამას მხოლოდ იძლევა მადლის სული წმინდისა ანუ ცარიელი ადამიანი მარტო დარჩენილი უღმერთო დარჩენილი ადამიანი პირიქით სულ ეზარება სულ ტკივა სულ არცალია აბა მე რომ მივცე იმას მე რა ვქნა და სულ წუწუში და სულ ასე გაუბედურებული იმაში ცხოვრება მათ შორის მორწმუნე საზოგადოებაზეც მაგ ლაპარაკი და ამიტომ რა ვიცი დავფიქრეთ ერთმანეთს და ავეხმაროთ ხშირად ვისაუბროთ თუ როგორ შეიძლება აი ამ წუწუნისგან ამ ტყუილებისგან ამ
თვალთმაგცობისგან, ამ ფარისოვლებისგან, ამ ვერცხლის მოყვარებისგან, როგორ შეიძლება თავი დავახციოთ და გადავრჩეთ. გადავრჩეთ და გადარჩენა არ გეგონოს, რომ თქვა სადღაც შორს არის. აი აქვე გადავრჩეთ, აქვე ვიგზდოთ. აქვე გავცოცხლეთ, აქვე გავიხაროთ. აქვე დავიწყოთ რაღაცა კარგისკენ სვლა, დღესვე, რა ვიცი, და რაც შეიძლება მალე გადადება ამის დამძრეთ არ შეიძლება და რა ვიცი. მე დღეს ამას სამწუხაროდ ვერ ხედავ. მე მწკივა ის, რომ რევშიც ვეღარ ვხედავ რაღაცა ხდება. რაღაცა ეს თუნდაც ეს ცილისწამებული კამპანია რაღაცნაირად მოქმედებს. ქარბულბულასავით ეხება ამ ხალხს და აბკოლებს და ფაქტიურად ნადგურდებიან და ამიტომ რა ვიცი, უნდა გამოფხიზდეთ და უნდა ცოტა გოს მოვიდეთ და ერთმანეთს დავუდგეთ. ხშირად გქონათ ხოლმე აი მაშინდელ თქვათ კონკრეტულ შეიძლება ითქვას ფარისევლებს და ციგნურებს მოციქულებზე გართულება იმისა, რომ ესე იგი ატანაც არ ქონათ იმისა, რომ ეს გაუნათლებელი ხალხი, ეს უბრალოდ ძაბიო ხალხი, როგორ ახერხდებდნენ რამდენი თქვათ ქადაგებებს, სწავლებებს, ადამიანებთან ასეთ კარგი ურთიერთობებს და ის იყო მადლის სულიწმიდისა დიდება უფალს. მათში ყოფობა აკეთებინებდა და არა მარტო აკეთებინებდა იმაზებიც, რა ვიცი, რაც მათი ცხოვრებას რო გადახვდა, მოციქულების ცხოვრებას, თითოეულის მათგან ცხოვრებას გადახვდა. მიატოვეს ყველაფერი, წავიდნენ მთელ მსოფლიოს რო გადაგეთ. ერთი რამის გამო, რომ ერთი ადამიანის კი რო გადაერჩინათ, ყველა ადამიანისთვის თავი გაწირეს, მთელი მსოფლიოსთვის თავი გაწირეს და დღემდე ეს თავი განწირვა ჩვენზე მოქმედებს. და ჩვენ მადლიერნი ვართ და მადლობელი ვართ და ვცდილობთ რომ ამ კონაკონებზე ვიაროთ. როგორც მე შეგვაძლებინოთ, როგორც მე გვაძლიეროს. ეს გადაგვარჩიეთ ჩვენ, როგორც ერთს, როგორც რა ვიცი, ადამიანებს, როგორც რა ვიცი პიროვნებებს. ეს გადარჩენა არ არის ხوارდაზე დღესვე შენშია, ჩვენშია, დიდება უფალს, მადლობა უფალს. სასופველი მოიპოვება შენი გული უნდა გახდეს, ხო ეს არ არის ტრაფარეტული ეს პირდაპირ მოწოდებაა ჩვენი, რომ ჩვენს გულებში უნდა გავამეფოთ ქრისტე და როგორ გამეფებ შენს გულში ქრისტეს თუ არ გექნება, თუ განკითხავი იქნები, ცილის მწამებელი იქნები, დევნი სულიწმიდის მადლი ადამიანს ესე იცი, მამები ამბობენ, რომ ადამიანი ხორციელ ცოდვებში ბილწ ცოდვებში, აი ძალიან დიდ ბილწ ცოდვებში, ხორციელ ცოდვებში და განსაკუთრებით მძიმე ცოდვებში ვარდება, მაშინ ღვთისგან იშვება მისი დაცემა, როცა ის არის განკითხველი. ანუ ეს ხშირი განკითხვა და უქმად მეტყველება ადამიანის დაცინვა, მერე იშვება შენზე მადლი გშორდება და ვარდები ის დიდ განსაცდელებში და ცოდვებში, რომ ნუ ესე იგი დამდაბლდე და გამოცადო და გააცნობიერო, რომ ეს საკუთარი უღირსობა ღვთის წინაშე. და ეხლა სამღვდელოების განკითხვა მამაპაისის ის ტრაფარეტულად უყვართ ხოლმე ამას ესე ხშირად ამბობენ ეხლა პოპულარულია სოციალურ ქსელებში გულისხმობ რომ ეს ფუტკრებს და ბუზებს რო შეადარა ადამიანი რომ ფუტკარიო იპოვისო ყვავილსო დაჯდებაო ყვავილზეო და მთელ სიბინძურეში ერთ ყვავილს აღმოაჩენსო და მასზე დაჯდება და ნექტარს მიიღებსო და ბუზი კიდევ სულ ყვავილების გარემოში ერთი უწმინდურება რომ მაინც იმას დააჯდებაო და აი ამას არ უნდა დავიმგალოთ მამაპაისი ამბობს და ესე უნდა იყოს ადამიანი მოხდელები მე ძალიან ბევრ მოდელს და სასულიერო პირს ვიცნობ საქართველოში და ვერავინ ვერ დამოჯერებს იმას რომ ვინც მოინდომა რომ ესე იგი დაიწყო ეკლესიური ცხოვრება ვერ იპოვა ისეთი მოდელი და ისეთი სასულიერო პირი ვისაც გულს გაუხსნიდა და აღსარებას ჩააბარებდა ვისთანაც სულიერ ცხოვრებას დაიწყებდა. ესეც თავის მართლების პოზიციაა. ასევე თავის მართლების პოზიციაა, როდესაც მღვდლებს და სასულიერო იერარქიას ადამიანი ლანძღავს, განიკითხავს და აგინებს და შეურაცხყოფს. ეს არის საკუთარი სინდისის ხმის მიძინების მცდელობა ადამიანი ზოგადად, როდესაც ცოდვაზე უმატებს, ხშირად იმიტომ აკეთებს ამას, რომ საკუთარ თავში ჩაკლა სინდისის ხმა, რომელიც მას ამხილებს და ესე ძალიან საშიში სულიერი ფენომენია და არ უნდა მივცეთ ჩვენს თავებს უფლება იმისა, რომ ჩვენზე უპირატესები განვიკითხოთ. პირიქით, მორჩილება არის წინაპირობა ჩვენი სულის ცხონებისა და სასופველის დამკვიდრებისა და ძალიან ცუდი ტენდენციაა და მინდა რომ აი დღეს მამა მიქაელთან ერთად აი საუბრობდით. ეს დღეები ამ თემაზე გქონდა ინტენსიურად სულ საუბარი, რომ ესე ძალიან შემაძრწუნებელია. ძალიან შემაძრწუნებელია, რაც ხდება სოციალურ ქსელებში და რაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში. ესეთი მუდმივი დაცინვა, განკითხვა, შეურაცხყოფა და ამოჩადაგდება სამღვდელოების. ეს არის დაუშვებელი. ძველას ვერ დაუწყებთ, მაგრამ უბრალოდ თქვენ მოგიწოდებთ ჩემო კარგო ხალხო, რომ ვაუყვებით ამ ცნობებს ამ მოწოდებებს ნაუყვებით ანუ მე მსგავსებით თქვათ ეს ხალხი მინდა გითხრათ აი თუ კარგად დააკვირდებით დავალებებს ასრულებენ უმრავლეს შემთხვევაში თანხებსაც ღებულობენ ამაში და ვიღაცებს არ უყვართ აი დების ადამიანში დევს ესა რა
შეიძლება ჩვეულებრივად იყო ჩვეულებრივი ადამიანი და უცებ გახდე თანამდებობის პირი რაღაც საკუთარ თავზე წარმოდგენები გაგიჟდეს და გეწყება ბრძოლები რომ აი ვიღაცა შენზე ცოტა უფრო ავტორიტეტი რო არის რა და ხალხს რო უყვარს და ხალხი პატივს რო გამოხატავს და მე ეს ბრძოლები უბრალოდ კი არ გეწყება ამ ადამიანის წინააღმდეგები იწყებ და რაც რესურსი აქვს ამას იყენებ და ეს არის ზუსტად ახლა ჩვენი პატრიარქის ეს ხალხის კეთის განწყობა ავტორიტეტი და მისი ეს ღვაწლი რომ დაინახავ ძალიან ბევრი ადამიანობა ხო ვიღაცებს არ უხარიათ რა თქმა უნდა ჩვეულებრივი მომენტია და ვისაც საშუალებები აქვთ იხციან ფულს და გამოყავთ ეს რა ვიცი შეიძლება ითქვას რომ რა ვიცი ძალიან მეწოდებიან ეს ხალხი რა ვინც ამაზე ხელს აწევს რომ აი რაღაცას ამ განკითხვებში და იმაში ფულს იღებენ და მე ხალხის დაპყრობებზე მედიან ეს დიდი უბედურება. ზუსტად ასეთ ადამიანზეა ნათქვამი რომ ჯობია ასეთ ადამიანმა წისკვლის ყავა. შეიძლება და სხვაში შეიშვას უხილს იქნება იმ განშის დღეს ვიდრე თქვა. სხვაში დამოკიდებული. ასე რომ ძალიან რთული მომენტია და ჩვენც ნუ დროულად რაც შეიძლება დროულად პირიქით ვიფიქროთ რომ გვეპატიოს ერთმანეთს დავეხმაროთ კაც ჩვენ ასნაირად უწოდოთ გადავარჩინოთ ერთმანეთი და აი მასზე ვიფიქროთ, საკუთარ თავზე ვიფიქროთ და თავის დახსევაზე ამ ბოროტის უბრალოდ როგორ დავახციოთ თავი, იმიტომ რომ ძალიან რთული დროა. მე ყველაზე მეტად ახალგაზრდები მეწოდებიან, ძალიან მეწოდებიან ახალგაზრდები. ახლა არის პიროვნება ჩემი ძალიან ახლობელია პიროვნება არის და რა ვიცი, მეცადე გუშინ მაგალითად ხო, აი ყველაფერი დამიმტკიცებინა რა, ესეთი რაღაცა უთხარი რომ მინდოდა რომ მას ეგზნო რომ აი მისთვის მე ყველაზე საუკეთესოც კი არ მინანება რა, მაგალითად მოუყოლე და მოხდა ესეთი შემთხვევა რომ აი იმდენად ბოროტი იჭერს რომ პირიქით მიიღო რა, აქეთ წინამდებობაში მოვიდა რა. და აი შემდგომ ეს სიჯიუტე თქვა და ეს რაღაცა წინამდებობრივი ეს იერარქიის მიმართ და ეკლესიის მიმართ ხო საბოლოოდ იმდენად შეპყრობლის ღვთის რომ უკვე ვეღარ შველი რა რაღაც ძალიან დიდი ძალის ხმა მოგინა რა პიროვნებას უშუალო ნუ ლოშო არის შველა არის ერთი რომ უკვე ლოცვას იწყებ რა ლოცვითი და ღმერთი და ღმერთსანდობ უკვე ურთიერთობაში უკვე ძალიან რთული ხდება აქედან გამომდინარე ასეთ რაღაცებზე უნდა ვიფიქროთ რა ვიღაცები გადავარჩინოთ ერთი ადამიანის გადარჩენით და მოbrunებით და შველით ხო ჩვენ თავებს გადავიჩენთ და ამაზე ვიმუშაოთ, ამაზე ვიშრომოთ და ამის ძალას გვაძლევს ეკლესია და ეს არის ჩვენი და ამ ქვეყნის არსებობის დანიშნულება ეს არის რა ვიცი დიდება უხმოვანებს. ერთმა შეგვაძლებინოს და ერთმა მოგცეს ამის ძალა და ერთობის ძალა. რა ვიცი კიდე მინდა შეგახსენოთ რომ კიდე გთხოვთ რა ვიცი ბერთო მაპატია შენდობას ვითხოვენ ლევანისას პატიება მინდა ვთხოვოთ რომ მოусპეს ამ გადაცემას რა უნდა ეს იმაშვები მაგრამ რა ვიცი ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვხედავ რომ აი ეს იმედი არ გაუცრუოთ ჩვენ ძმას პატარათი დავეხმაროთ რომ კიდე რაღაც პერიოდი იქ დახოს რომ ამ კურნალობამ საბოლოო შედეგი გამოიღოს რა თქმა უნდა პირველ რიგში მე უფრო ღმერთის იმედი მაქვს ლოცვის იმედი მაქვს და ღვთის ძალის და მადლის რა თქმა უნდა ასევე ლევანსაც თავისთავად მაგრამ ეს ფიზიკური ჩარევებიც საჭიროა რა ვქნათ დედამიწაზე ვცხოვრობ და აქედან გამომდინარე გავიღოთ რაღაც შეძლების დაგვარად და კიდევ დაუდგეთ ერთხელ კიდევ დაუდგეთ ჩვენ ძმას და გავამხნევოთ და გავაძლიეროთ ეს ხალხური დაგწესებთ გაიხარეთ მოკლედ ჩვენ ახლა ნელა ასრულს უახლოვდებით ამ გადაცემისა მინდოდა ერთი კიდევ ისიც მეთქვა რომ ანუ ამ ბოლო ხანებში ამ პოლიტიკურმა პროცესებმაც ახლა ნუ ყველას კარგად მოგეხსენებათ მე წარმოვადგენ პატრიოტთა ერთობის ორგანიზაციას და ამ პოლიტიკურ ძალას ამ პოლიტიკურ გუნდს და აი მინდა ისიც ვთქვა რომ დღეს ძალიან ცუდი ტენდენციაა რასაც მე ვუყურებ ამ განკითხვასა და ცილის წამებაზე საუბრობ რა ისევ ამ კონტექსტში საუბრობ და ამაზე ვიყავს საუბარი ძალიან ცუდია როდესაც მე ქუჩაში ვაწყდები ამას ყოველდღიურობაში ვხედავ ადამიანებს შორის სოციალურ ქსელებზე აღარ მაქვს ლაპარაკი ნუ საშინელებად რეალებსო ეს წყევლაგინება შეურაცხყოფა დაპირისპირება ამ პოლიტიკურ ნიადაგზე სრული დაყოფა დაგსაქსვა ადამიანების ერთმანეთის მტრობა ყველა ესე იგი ადამიანების წინააღმდეგ როგორი სიძულვილით არიან განწყობილი ამ პოლიტიკურ ნიადაგზე პოლიტიკური პარტიების არჩევნებიდან გამომდინარე ესე იგი როგორი არაერთსულოვანია ჩვენი საზოგადოება და
როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ სამშობლოზე და აი პატრიარქის სიტყვები როგორია, რომ აი ღმერთი სამშობლო ადამიანი, ეს არის ქართული იდეაო, ეს არის ჩვენი ერთობლივი ჯვარი, რომელიც უნდა ვზიდოთ, ეს არის ქართული ეროვნული იდეაო, ჩვენი პატრიარქი არაერთხელ უთქვამს ეს და აი ეს ღმერთი სამშობლო და მოყვასი, ეს ფასეულობრივი იერარქია თუ დაირღვა და თუ ამან მოგეთ პირველ ადგილზე სანამ არ დადგება ღმერთი და თუ ღმერთიდან არ დაიწყო ჩვენი აზროვნება და თუ სასუფევლიდან არ დაიწყო ჩვენი აზროვნება, სასუფევლის მიზანზე თუ არ მოხდა ჩვენი მთავარი კონცენტრაცია, შემდეგ სამშობლოსა და მოყვასის მიმართ ვერ განსაზღვრავთ ჩვენ სწორ დამოკიდებულებებს და ვერც ამ პოლიტიკურ საქმიანობაში ვერ მივახცევთ, ვერც საზოგადოებრივ ასპარეზზე ვერ მივახცევთ შედეგებს, ვერაფერს ვერ გავაკეთებ და ის იქნება ფუჭი, ამაო და ტყუილი შრომა. ფუჭი ჰაერის რხევა ჩვენი ბაგეებიდან და ენერგიის ფუჭი ხარჯვა და მხოლოდ ჩვენი სულებისთვის დამაზიანებელი საქმიანობა. აუცილებელი აი ამ იერარქიის ღმერთი სამშობლო მოყვასი, ეს არის ქართული იდეა პატრიარქის სიტყვებით და ამ იერარქიის გააზრება, გასიგრძეგანება და სიცოცხლეში, ცხოვრებაში გაშლა და აღსრულება თითოეული ქართველისთვის არის ეგზისტენციალური მნიშვნელობის ამოცანა. რათა მან დაიმკვიდროს ზეციური სასუფეველი და ღმერთს იყოს სათნო, მიიღოს მადლი სულისაწმინდისა. და თუ არ იქნება პირველ ადგილზე ღმერთი და სასუფეველი და თუ იქნება ეს ასე მამაოს დამეთანხმება, მაშინ დანარჩენი სამშობლოსადმი და მოყვასადმი ჩვენი დამოკიდებულებებით სწორად განისაზღვრება, მაშინ ჩვენი პოლიტიკაც ქრისტიანული ხდება, ჩვენი საზოგადოებრივი საქმიანობაც და წეული დგინებითა და ბოროტებით ღმერთი თუ გარეშე უბრალოდ სამშობლოსა და მოყვას და საზოგადოებას ჩვენ ვერ ვიმსახურებით რა. ჩვენი ამ ტელევიზიის ობიექტივის თანამშრომლებს ყველას ბატონ დავით ქალბატონებას და ყველა ამ თანამშრომლებს, რომლებიც გოჩი გვიდგანეთ ჩვენ ერსა და ბერს რომიწყვიან. ამ ტელევიზიაში ეკლესიის საწინააღმდეგო სიტყვა არ გაშხერებულა პირიქით. მადლობა პირიქით და მინდა რომ მადლობა და ღმერთმა შეუწიოს ამათ ეს ღვაწლი და მადლობა დება უპართ ეს ადამიანები იბრძვიან ბოლომდე რომ ქვეყანაში რაღაცა სიკეთე გააკეთონ და მე მადლიერი ვარ და რა ვიცი მეთქო დალოცო და გაახაროთ ყველა ეს ადამიანები. მეთქო გაახაროთ. მადლობა ლევანის გოჩი დგომისთვის და ყველაფერს. ყველა ადამიანის გოჩი დგომისთვის ვიცი ძალიან ბევრი ადამიანები თქვენ ყოველთვის ზათახოთ რომ გოჩი დაუდგეთ. ნებისმიერ მდგომარეობაში, გაჭირვებაში უკან არიხებ და ამისთვის მეთქო დაგლოცოთ და გაგახაროთ. დიდი მადლობა ყველაფერთვის. გაიხარეთ. მადლობა უფარს ყველაფერთვის. მადლობა ჩვენი. მადლობა ყველაფრისათვის. გაგუხაროს უფალმა, მომავალი ეს სულიწმინდის მოფენის დღე შეგვახვედროს და გაგვაერთიანოს და შეგვარიგოს უფალმა და მოგცეთ ძალიან მადლი. ძალიან მადლი. ის ყოლობა არ მოხლებოდეს. სულთმოფენობის დასასრულზე მამა მიქაელს ექნება ღამის თევის მსახურება, ლიტურგია ღამის თევით აღესრულება. საღამოს 11 საათზე დაიწყება. წმინდა მიქაელ მთავარანგელოზისა და ყოველზეც იურ ძალთა სახელობის ტაძარში უნივერსიტეტის ქუჩაზე, უნივერსიტეტის 6 ნომერში და ვისაც სურვილი ექნებათ მობრძანდით და დაესწრით სადაც რა თქმა უნდა. მთავარია ადამიანი ლიტურგიას დაესწროს და ეზიაროს და ამისთვის მოემზადოთ. შეგვაძებინოს ღმერთმა ერთობა, ურთიერთცინძიმის ტვირთვა. და დაგვაძლევინოს ეს მტრობა ურთიერთსიძულვილი და სიყვარულით შესწავლოს ღმერთმა ჩვენი ეს ყველაფერი უარყოფითი. ურთიერთსიყვარულით თანადგომით აღასრულებინოს ეს ქართული ეროვნული იდეა, რაც არის ღმერთი, სამშობლო და მოყვასი და ამ ერთობით მოგვანიჭოს ღმერთმა ერთობა და ერთსულოვნებით გვაცხოვნოს და გადაგვარჩინოს. მადლობა და დაესწრით.